თამაშობ Minecraft-ს? ხო და ეს ვიდეო ზუსტად შენთვისაა. 11 ტესლა, 12 გათამაშება. თამაშობ Minecraft-ს დაინახავ ასეთ ულამაზეს სამყაროს. ხო და ლამაზი ნაკეთი რა ლამაზი ეს ისე კვლავ ნახე როგორი სამყაროა ლამაზი. და ამ დროს თქვენ შედიხართ Minecraft-ში და რა ხდება? აი ხედავთ, ჩავრთე და ესეთი Minecraft-ი შეგიძლიათ გაიხადოთ. ნახეთ რა ლამაზი სამყაროა. აი ნახე ეს როგორია ეს crafting table-ი. ნივთებიც ნახეთ ათასნაირი. ნახე რა ლამაზია. აი მობებიც ნახეთ. თქვენ ეშნელი Minecraft-ი რო გვაქვთ, შეგიძლიათ აი ესე გამოსწოროთ. აი ესე ნახეთ რა რანაირი ფერისა. ოღონდ ნუ დავწავთ ახლა ამ ზომს. ზუსტად ამისთვის შეიქმნა ეს აპლიკაცია. Shader Minecraft. შეგნით შეშლისას რო ჩაირთვება search-ში ჩაწერთ აი ზუსტად აი აქ search-ში ჩაწერთ bare bones. ეხლა თქვენ შეგხვდებათ ესე ვარდენი რო ახატია და დააჭერთ. ნახავთ რა ლამაზი სამყაროა და გადმოწერთ. შეგიძლიათ დაგიწერთ რომელ აპლიკაციაში გავხსნაო. ჩვენ Minecraft-ს ავირჩევთ. ეხლა Minecraft-ი რო ჩაირთვება. აი ეხლავე რო ჩაირთვება Minecraft-ი, ნახეთ დააჭირეთ მას, აი აქ ესეთი მოინიშნება რაღაცეები. ხო და ჩამოწიეთ. დააჭირეთ texture packs, აქ ეხლა სხვა რამე წერია მგონი. ხო? შემდეგ my pack-ში პლუსი ეხატება და იმას დააჭირეთ. ეხლა მე გადმოტანილი მაქვს აქეთ მხარეს. და აი აქეთ რო იქნება, ზუსტად დააჭირეთ edit actives. შემდეგ სეტინგებიდან გახვალთ და ესეთი Minecraft-ი იქნება. მაგრამ ეს სულ ეს არ არის. თქვენ ტურში რო ასეთი Minecraft-ი იყოს, ტურის შესწორებას დააჭერთ. შემდეგ ჩამოხვალთ და რესურს პაკებში ჩაურთავთ იმ შეიდერებს, რომლებიც გინდა. Herobrine-ის survival-ის მოდი. აი აქ გამოვა თქვენი სამყაროც. აი ნახე პლეიერებიც, სკინებიც რა ლამაზია ეს რა არის. არ მინდა join სერვერზე და აი ესეთი. მაგრამ code Herobrine რაო უსე? რაღაც რა არის ეგ ქვევით? რა მაპია? Herobrine რა არის? Okay, new რაღაცა. რაო? რა არის ეს? რა?